მოუსმინო აქციის მონაწილეს. მაგრამ ეს იქნება არალიზება პარლამენტის, რადგან დღეს საქართველოს პარლამენტი არის რუსულ სამსახურში და არა ქართულ სამსახურში. მათ ჩაიჯიბეს ჩვენი მონოპოლარი პროპორციული არჩევნები. ქართველი ხალხი ამას რა თქმა უნდა არ შეარჩევს და არ შევარჩენთ ის ადამიანები, ვინც ამდენი ხნის განმავლობაში დიახაც ვიბრძვით ქუჩაში და ვიბრძვით იმისთვის, რომ გვინდა საქართველოში გავაგრძელოთ ცხოვრება დემოკრატიულ თავისუფალ ქვეყანაში, ევროპულში და არა რუსულ ქვეყანაში, არ გვინდა გაღვიძება. ეს ადამიანები იყენებენ რუსულ მეთოდებს, როგორც მხედართ ხოლმე დარბევაზე, რომ ფეხები და ხელები ათრევენ ადამიანებს. ზუკაბერძენიშვილი, გიგა მარქარაშვილი, ჩვენი მეგობრები ასე დააკავეს, ასევე გიორგი რურუა, რომელსაც იარაღი ჩაუდეს. და ახლა ეს ადამიანები ასუფთავებენ რუსთაველს, მაგრამ არ იციან, რომ ქართველი ხალხი არის დიახ თავისუფალი სულით მებრძოლებიან. რა თქმა უნდა, არ დავრიაგებით. გეგმა არის ის, რომ ფეხს არ მოვიცვით არცერთი ნაბიჯით უკან. ჩვენ ერთი კაცით რო დავშა და ორი კაცით, ეს არის თავისუფლებისთვის ბრძოლა და ადამიანების გამოღვიძება იწყება. უნდა დაას ბევრი ადამიანი არის შეშინებული გუშინ ლეიბების და ბალიშების ჩასატანოთ გავყავი ბიჭ, რომელმაც მითხრა, რომ მეშინია, რომ ჩავიდა მარტო. ხვდებით, როგორ ქვეყანაში გვიწევს ცხოვრება და ის უნდა დასრულდეს. მე არ მინდა, რომ ბიზინაივანშვილი შეპესეში ვიცხოვრო და არც ის მინდა, რომ სხვა ქვეყანაში წავიდე და სხვის ქვეყანას ვემსახურო, ამიტომ ჩემი აქ შეხვედით.